Ეს რიგში ორი საკითხი გვაქვს, მეგობრებო, პირველი საკითხი არის მეორე მოსმენით. ეს საკითხი. ეს არის ბუღალტრული აღრიცხვასთან დაკავშირებული თემები, ამიტომ ამ საკითხთან დაკავშირებით მე დავეხმარები ბატონ მიხეილ დონდოას. Და მეორე საკითხი არის უკავშირდება ლატარიებს და აზარტულ მომგებიან თამაშების თემასთან დაკავშირებულ საორგანიზაციო საკითხებს. აქ ჩვენ სავალდებულო ვართ და წამყვანი კომიტეტი არის, დარგობრივი კომიტეტი. ბატონო მიშა, მოგზანდით და დავიწყოთ მეორე მოსმენისთვის მომზადება. მანამდე ორი სიტყვით თქვენ უთხარით კოლეგებს, კიდევ ერთხელ შეახსენეთ, რასთან გვაქვს საქმე. უბრალოდ მსმენელებს, ვინც ასე ვთქვათ, ონლაინ გვიყურებენ, შევახსენებთ, რომ კანონპროექტი არის დაჩქარებული წესით განხილვაში, ბიურომ დაგვაწერა, გამომდინარე აქედან გუში იყო განხილვაში, ბატონი პატახიმძღვანელობდა პირველ მოსმენას. დღეს გვექნება ორი სხდომა ამასთან დაკავშირებით, ორივე ჯერ უნდა სესიაზე მოხდეს გატანა ამ საკითხის, ამიტომ ორი კომიტეტის თავის ჩატარება მოგვიწევს და დეპუტატების შეწუხება სამასთან მიმართებაში. ისმეთ მიშა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოკლედ გქვა ხომ? ორი სიტყვით რასთან შეგახსენებ, რომ გავიმ პროცედურულად. ბუღალტრულ აღრიცხვასთან დაკავშირებით ახსნული საკანონმდებლო ცვლილება უკავშირდება 12 პუნქტიან გეგმას, რომელიც კანდიდატის სტატუსთან არის დაკავშირებული, უკავშირდება მანივალის რეკომენდაციებს, მანივალი ფულის გადაჭრების და ტერორიზმის დაფინანსების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების შეფასებული რჩეულ ექსპერტთა კომიტეტი არის ევროსაბჭოში, რომლის მიხედვითაც ხდება შემდეგ ცვლილება: ფართოვდება უფლებამოსილების ჩარჩო სარასის, ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშებისა და აუდიტის ცნობხედულობის სამსახურის ფულის გადაჭრების მიმართულებით, მას ეცილება საშუალება გამოცეს ნორმატიული აქტები ამ მიმართულებით, რასაც უკაცრიელებდა რეკომენდაციას მანივალი. გარდა ამისა, მისი მეთვალყურების ქვეშ მოექცევა ამ კუთხით, ფულის გადაჭრების წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით, არასერტიფიცირებული ბუღალტრები. გარდა ამისა, ხარისხის სტანდარტი, ძველი სტანდარტი, რომელიც ხარისხის კონტროლის სტანდარტი, იცვლება ხარისხის მართვის საერთაშორისო სტანდარტით, ეს ცვლილებად შედის კანონში და სხვა ორ დანარჩენ კანონში ამ საკითხთან დაკავშირებით ტექნიკური საჯარო ცვლილებები ხორციელდება. შეგვიძლია დავიწყოთ. მაშინ პირველი კანონი, ეს არის ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშებისა და აუდიტის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. მუხლი პირველი. პირველ პუნქტში ცვლილებები არ არის. ბატონო მიშა, ესე იგი, მე ჩვენ ასეთ პრინციპით მე დავასახელებ მუხს და თუ არ იცვლება მუხში, თქვენ მიპასუხეთ, თუ არ არის, მე ხარხო ცვლილების გარეშე. კი ბატონო, ესე იგი. მუხლი პირველი. მეხუთე პუნქტში არის ცვლილება. მუხლი პირველი პუნქტი პირველი არის, აი. არ არის. პუნქტი მეორე, პუნქტი მესამე, პუნქტი მეოთხე, პუნქტი მეხუთე. პუნქტ მეხუთეში არის ტექნიკური შესწორება. მე-12 მუხლი ჩაიმატა ტერმინი აუდიტორული ფირმების სახელმწიფო რეესტრის წარმოება, სახელმწიფო ტერმინი ჩაიმატა და ზუსტად. კი ბატონო, თუ საწინააღმდეგო არ აქვს და ვეთანხმოთ, პუნქტი მე-6-ე. პუნქტი მე-6-ე მესამე ში არის ფიზიკური დაემატა ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელიც პროფესიული მოსახურების პრაგლებში იღებს ბუღალტრული აღრიცხვის განხორციელებას ან და ფინანსური ანგარიშების მომზადებას, ვალდებულია დარეგისტრირდეს შესაბამის რეესტრში საქმიანობის დაწყებიდან ერთი თვის ვადაში. ეს არის ტექნიკური შესწორება. კი ბატონო. პუნქტი მე-7. არ არის. პუნქტი მე-8. არ არის. პუნქტი მე-9. არ არის. პუნქტი მე-10. არ არის. კი ბატონო. პუნქტი მე-11. პუნქტი მე-12. ერთუთეს ახლა მე-11-ში არის. მე-11 პუნქტში არის მე-9 პუნქტის ბ-პრიმა მუხლი. წავიკითხავ, დაემატა ტექნიკურად გასწორდა ტერმინოლოგიურად. ფუთი ფულის გადაჭრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონის მიზნებიდან გამომდინარე სამსახურის კომპეტენციას მიკუთვნებულ საკითხთან დაკავშირებით გამოსცემს სამართლებრივ აქტებს. ეს დაემატა, ეს გამოსცემს ტერმინი. პუნქტი მე-12. მე-12-ში არ არის. პუნქტი მე-13. არა. პუნქტი მე-14. არ არის. მუხლი მე-2. მუხლი მე-2 არ არის.
Muhlim esame și vade vita susta, pirueli puncte, mereu se pun ca toți să vulim mesame de priva muhlim mesame puncte, dar imediat aseti formulire vada, mesame puncte iaris, am ca noi mereu se puncte ca toți să vulim mesame de priva muhlim mesame puncte, am ocotes, orietul să stăm înțeles, pirueli, iblisidan. Fasul de bebe, tu arăți, mi-a vorbit, dar aveți tapot mașini. Am canon și are să ori mohli, pirueli mohli, da, mă ori mohli. Șemdei canoni, gahnaut, depozite vis dazvoi, sisteme și sahib, canonițele bebi, SRS, mohli pirueli, araris, mohli meure, araris, da, mohli meseme, araris, eu iau o mașină. Adon mi-aș era, mi-aș fac nebaudat, cum era, mi-aș fac nebaudat. Colegul vor amintește niște lucruri agacute. Tu care ni s-a xistat galmet colegii din Mihedi, tu cu znafro dîdi seam levit de tachvibit, am galm proiecte bici mereva, am dîla Adrian. Da, uite tachot mașin. Au cerut care. Arge. Iva ton dar zândet. Şemdegi galm proiecte esaris. Moget am pirol să câteți cu niște tro. Când ești profilul tău, e codam, tot am valiat, gidert comitetul, mogui să-l sugod mașem de grad sesia, când suhris, da, meore sa gitrisaris, tarobis inițiativaris, am un proiect de bilat, are visa de azartul, nu am gebian, istam, și obis moți obișe să aibă councilul, obișe tani stau baze, licenzie visa de nebarte, obișe să aibă sacartul, councilul, obișe tani stau baze, sa licenzie de sa nebarte, musacru, obișe să aibă councilul, obișe tani stau baze, sa tamașo business, musacru, obișe councilul, obișe tani stau baze, reclamișe să aibă sacartul, councilul, obișe tani stau baze, pulis gate trebuie să terorizăm, să finanțăm, să acvetis, ca și obișe să aibă. Canonul Levișe Tanista Obaz, Sakartul Sakata Sakat Codexul Levișe Tanista Saheb, Sazro Codexul Levișe Tanista Saheb, Administrația Samartarul Codexul Levișe Tanista Saheb, Vașta Uplevișe Tanista Saheb, Cul Levișe Tanista Saheb. Acum o să ne beliaris, din asta ministrul Muad Gule, Mișa Mihail Dundu. Acum o să ne beliaris, am paniaris, dar govrivi economicis comitetul Mișa Mocțandet. Ok, salmabit, de vertical. Es, se cam de ultimul obiț, s-a arătat cu capșiri de baise, teorii puncte în gegmas, capșiri, se vorbește candidat de baise, capșiri bulisa kitria, manualis recomandații, fatui standarde bise se va mise, șem cum șem cum are obs, ce e vorba să manual ma orieta social, să dau uite rășenișuna, romul sunt hatuitați, să tamă și o business și მოგვიწოდა რომ ლიცენზიები სანიბართო საქმიანობა გაფართოვებულიყო და სანიბართო საქმიანობის მიღმა არ დარჩენილიყო რომელიმე სფერო სათამაშო ბიზნესში ბიზნესის მიმართულებით და ამ კუთხით შედის ცვლილებები ჩვენ მქონდა დარჩენილი შემდეგ მიმართულებები რეგულაციის მიხედვით სანიბართო რეგულაციის უშუალო რეგულაციის მიხედვით ეს იყო ონლაინ აზარტული თამაშები და ეს არის გემზე აზარტული თამაშების ორგანიზება. Online აზარტული თამაშებთან დაკავშირებით ჩვენ შემოგვაქვს ცალკე ლიცენზია, ცალკე სანიბართო საქმიანობა ხდება და ამით ვასწორებთ ამ ხარვეს, რაც დაგვიხარვეზო მანუალურად და შესაბამისად ყველა online თამაშობა როგორც ტოტალიზატორი, ისე online კაზინო, ისე online სლოტები იქნება ცალკე სანიბართო ობიექტი. Გარდა ამისა, ისინი მიმული იქნებიან ფიზიკურ კაზინოებზე გულისხმობას, ვისაც აქვს ფიზიკურად ან კაზინო, ან ონლაინ ეს ან კაზინო, ან ტოტალიზატორი, ან სლოტი, შესაბამისი თამაშობის ორგანიზების საშუალება მიეცემა ონლაინში სისტემურ ელექტრონული ფორმით, ან ცალკე უნდა იყოს ლიცენზია ნებართვა ამასთან დაკავშირებით. Თუმცა ცალკე მოსაგრებელი იქნება გუნებრივია, ცალკე სანებართვო პირობები გაწერილი იქნება კანონში. Ბატონო Adgilze, adgilze tu... Adgilze? Adgilze, mosakrebrevi, arizdeba. Ar. Online, e bate.
ეს არის ცვლილებების არსი, ბევრ კანონში იმიტომ შეიძლება ცვლილებები, რომ ტერმინოლოგია იცვლება მოწყობის მაგვირად ორგანიზება, ამ თამაშის ორგანიზება და ბევრ კანონში მოუწია ტექნიკური ცვლილებების განხორციელება. ძირითადად მთავარი კანონი არის ლატარიების აზარტული მოგებით თამაშების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონი და შემდგომ მეორე მნიშვნელობის არის ნებართვების შესახებ, ლიცენზიების შესახებ კანონი, რომელიც ამ საკითხს უკავშირდება. გავყვებით ეს ნებართვით პირველ კანონს და ესე იგი მოკლედ წაგიკითხავთ. Satamoșu business speros ma regulabil mokvedi kamdoblobis anakhvat sistem elektronuli formit anu online formit tamashobebis moqobisavit salke nebartu ar gaitseba da misi organizeba sheilom kholot fizikura darsebul samorines satamoșu aparatebis salonis da totalizatoris moqobis nebartvis plobels dghevandeli mdgomareobi amasan satamoșu aparatebis salonis moqobis nebartvis plobels upreva aks moqos online samorine rogors kitkhaen online satamoșu aparatebi samorines moqobis nebartvis plobels sheuzlia moqos online samorine da online samorine da online satamoșu aparatebi online tamashobe tamashe ის მოწყობის შემთხვევაში ფლობელი ხდის სათამაშო ბიზნეს მოსაკრებელს საქართველოს კავშირის მიხედვით დაწესებული ადგრობულ მოსაკრებელს, რომლის ოდენობა შეადგენს კვარტალში 250.000 ლარიდან 300.000 ლარის ჩათვლით და შემდეგ ადგენს შესაბამისი მუნიციპალიტეტის საკრებულო. წარმოდგენილი ცვლილებების თანახმად ონლაინ თამაშობები დაშვებული იქნება ცალკე დამოუკიდებელი ნებართვის საფუძველზე. შემოდის ახალი ნებართვის სახეობები, სისტემური ელექტრონული ფორმით თამაშობების ორგანიზების ნებართვა, სისტემური ელექტრონული ფორმით ტოტალიზატორის ორგანიზების ნებართვა და სისტემური ელექტრონული ფორმით სათამაშო აპარატების თამაშობების ორგანიზების ნებართვა. სისტემური ელექტრონული ფორმა ონლაინს გულისხმობს, რომ კარგად გვესმოდეს. Online თამაშობების ნებართვა გაიცემა იმ პირებზე, ვინც ფლობს შესაბამისი თამაშობების ფიზიკურად მოწყობის ნებართვას, კერძოდ სამორინეს ნებართვის ფლობაზე გაიცემა online სამორინეს ორგანიზების ნებართვა, სათამაშო აპარატების სალონის ნებართვის ფლობაზე გაიცემა online სათამაშო აპარატების ორგანიზების ნებართვა, ტოტალიზატორის ნებართვის ფლობაზე გაიცემა online ტოტალიზატორის ორგანიზების ნებართვა. Online სამორინეს სათამაშო აპარატების და ტოტალიზატორის თამაშობების ორგანიზების ნებართვის მოქმედების ზვადა დამოკიდებული იქნება შესაბამისი ფიზიკური ობიექტის ნებართვის ზვადაზე. Ანუ მას თუ გაუქმდა ნებართვა მიწაზე, ავტომატურად გაუქმდება online-ზე. მაგრამ მიწაც უნდა კონდეს, რომ online-ის ნებართვის საშუალება მიეცეს და იქონიოს. ვინაიდან შემოდის ახალი ნებართვის სახეობები, წესდება საჯარიმო სანქციები ამ საქმიანობების სანებართო პირობებისა და წლიური მოსაკრებლის გადახდის ზვადის დარღვევის შემთხვევაში. კერძოდ სანებართო პირობების დარღვევისათვის 50.000 ლარი, მოსაკერბლის გადახდის ზვადის დარღვევისათვის 20.000 ლარი. იკრძალება საქართველოს შიდა საზღვაო წყლებსა და საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში ყველა აპარატის უფროს მინდა ვთქვა დამშვიდდით რა. Კომიტეტი როდესაც დამშრულდება, შემდეგ გაგზავნით დასკვნებს. ბიუროც უნდა დაელოდოს კომიტეტს და ყველა. ბიუროს დავალებით ვასრულებთ ჩვენ ამ ფუნქციებს ახლა. ყველას მინდა გთხოვოთ. Ჩვენ თითოეულ დეპუტატი არის მოსული აქ იმის გამო, რომ ბიუროს დაგვაწერა ეს კანონპროექტები. Და ამიტომ ვატარებთ სესიის განმავლობაში სამ სხდომას. Და ბიუროს კიდე მთავრობის წარმომადგენლებმა გთხოვეს. ამიტომ ვართ მოსული. დასრულდება კომიტეტი, მოამზადებთ დასკვნას, მოვაწერთ ხელს მე ან ჩემი პირველი მოადგილე და შემდეგ გავგზავნოთ. Არ არის აუცილებელი აქ ირბინოთ ყველა. დაშვიდით და მოგვეცით საშუალება, რომ ვიმუშაოთ. Миша გავძილეთ. Მადლობთ. იკრძალება საქართველოს შიდა საზღვაო წყლებსა და საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში ყველა სახის მცურავ ობიექტზე აზარტული ან და მომგებიანი თამაშობების მოწყობა. Აზარტული ან მომგებიანი თამაშობების ორგანიზატორები, რომლებიც ცვლილებების ამოქმედებამდე ახორციელებენ სისტემური ელექტრონული ფორმით თამაშობების მოწყობას, ვალდებულნი იქნებიან 2023 წლის 1 აპრილამდე უზრუნველყოფილ შესაბამისი ნებართვების შეცვლილ დამატებულ პირობებთან შესაბამისობაში მოყვანა. ხოლო სისტემური ელექტრონული ფორმით აზარტული ან და მომგებიანი თამაშობების მოწყობა პირმა 2023 წლის 1 აპრილამდე უნდა უზრუნველყოს სისტემური ელექტრონული ფორმით აზარტული ან და მომგებიანი თამაშობების ორგანიზებისათვის გათვალისწინებული ნებართვის აღება. ეს არის პირველი კანონი, რომელიც ეხება, როგორც გითხარით, მე ვფიქრობ, თქვენ ყველა კანონი უნდა წაეს გაიარო და მე ბატონო, მე მგონი ესეჯობია, ხო, ყველა კანონი ერთად და შემდეგ კოლეგა დეპუტატებს თქვენებად კითხები შემდეგ დაგვი. მეორე კანონი ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი. აქაც შესაბამის ცვლილებები შედის. ნებართვების სახეობების ჩამონათვლას ემატება ახალი სანებართვო სახეობები, ბუნებრივია. სისტემური ელექტრონული ფორმით სამორინეს ორგანიზების სამორინეს თამაშობების ორგანიზების ნებართვა, სისტემური ელექტრონული ფორმით სათამაშო აპარატების თამაშობების ორგანიზების ნებართვა და სისტემური ელექტრონული ფორმით ტოტალიზატორის თამაშობების ორგანიზების ნებართვა.
Canonul შემატება დათქმა, რომლის თანახმად სამორინდეს მოწყობის ნებართვის გაუქმების შემთხვევაში უკვდება აღნიშნული ნებართვის საფუძველზე გაცემული სისტემური ელექტრონული ფორმით სამორინდეს თამაშობის ორგანიზების ნებართვა. Სათამაშო აპარატების სწავლების მოწყობის ნებართვის გაუქმების შემთხვევაში უკვდება აღნიშნული ნებართვის საფუძველზე გაცემული სისტემური ელექტრონული ფორმით სათამაშო აპარატების თამაშობების ორგანიზების ნებართვა და ტოტალიზატორის მოწყობის ნებართვის გაუქმების შემთხვევაში უკვდება აღნიშნული ნებართვის საფუძველზე გაცემული სისტემური ელექტრონული ფორმით ტოტალიზატორის თამაშობების ორგანიზების ნებართვა. Ეს ბუნებრივია პირველი კანონი გამომდინარე მეორე კანონში შევიდა უცვლელი ცვლილება. Მესამე კანონი არის სალიცენზიო და სანებართვო მოსაკრებლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი. Canonul proiectului თვალისწინებს ახალი ნებართვების სახეობებისათვის სანებართვო მოსაკრებლების დადგენას. Კერძოდ, მოსაკრებლის განაკვეთები განისაზღვრება შემდეგი ოდენობით: სისტემური ელექტრონული ფორმით სამორინდეს თამაშობების ორგანიზების ნებართვა წელიწადში 100,000 ლარი, სისტემური ელექტრონული ფორმით სათამაშო აპარატების ორგანიზების ნებართვა წელიწადში 100,000 ლარი და ასევე 100,000 ლარი სისტემური ელექტრონული ფორმით ტოტალიზატორის თამაშობების ორგანიზების ნებართვა. Ეს არის სულცულება მესამე კანონში. Მეოთხე, სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი. Სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის ცალკე დამოუკიდებელ ობიექტად განისაზღვრება სისტემური ელექტრონული ფორმით სამორინდეს სათამაშო აპარატების და ტოტალიზატორის თამაშობები, თითეული სახის სისტემური ელექტრონული თამაშობისთვის ბუნებრივია, არის ცვლილება დადგენილი განაკვეთის ზღვარი კვარტალში 250,000 ლარიდან 300,000 ლარის ჩათვლით. შეიცვალა ტერმინი და იგივე დარჩა. Tu romeli mai ხოლო ტექნიკურია შეგვიძლია. Ცვლილებების შესაბამისად კი ხდება სისტემური ელექტრონული ფორმით თამაშობების დიფერენციაცია, ასეთ პირებს მოუწევს სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის გადახდა თითოეული ობიექტის მიხედვით და არა ერთიანად, როგორც აქამდე ხდებოდა. Შემდგომი პროექტით გათვალისწინებულია გარდამავალი პერიოდის სისტემური ელექტრონული ფორმით დაზარკული ან დამოუგებიანი თამაშობების ორგანიზატორებისათვის, კერძოდ სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის ობიექტებისათვის, ცვლილების ამოქმედებამდე არსებული მდგომარეობით გადახდილი მოსაკრებლისთვის, ანუ საქმიანობის ბოლო პერიოდია 2023 წლის 1 იანვრიდან 31 მარტის ჩათვლით პერიოდი და მათ მიერ პირველი კვარტლისათვის აღებული სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის გადახდის ნიშნები იმოქმედებს 2023 წლის 31 მარტის ჩათვლით პერიოდზე. გარდამავალი ეტაპი, მივეცით ბიზნესს. Მეხუთე, საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე. Პროექტის თანახმად, აღნიშნულ კანონში მითითებულ სისტემურ ელექტრონულ ფორმით თამაშობის მოწყობი პირი იცვლება ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონის პროექტით განსაზღვრული პირის განმარტებით. საქართველოს კანონი შემდგომ მეექვსე. Საქართველოს კანონის პროექტის საქართველოს საზღვაო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. Პროექტის თანახმად იგრძელება საქართველოს შიდა საზღვაო წყლებსა და საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში ყველა სახის მცურავ ობიექტზე აზარტული ან დამომგებიანი თამაშობის მოწყობა. Როგორც გითხარით, აქაც შევიდა ეს ცვლილება აუცილებელი იყო. Მეშვიდე, საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდებულობა და კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. Პროექტის თანახმად გინდება პასუხისმგებლობა საქართველოს შიდა საზღვაო წყლებსა და საქართველოს ტერიტორიულ ზღვაში ყველა სახის მცურავ ობიექტზე აზარტული ან დამომგებიანი თამაშობების მოწყობისათვის და ჯარიმა განისაზღვრება 50,000 ლარის ოდენობით. ამასთან მოქმედი ნორმები ტერმინოლოგიური თვალსაზრისით შესაბამისობაში მოდის ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებულ ცვლილებებთან. მერვე კანონი ფულის გათეთრებისა და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი. Პროექტის თანახმად აღნიშნულ კანონში მითითებული სისტემური ელექტრონული ფორმით თამაშობის მოწყობა იცვლება ლატარიებისა და აზარტული მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონის პროექტით განსაზღვრული განმარტებით, კერძოდ სისტემური ელექტრონული ფორმით აზარტული ან და მომგებიანი თამაშობების ორგანიზებით. სიტყვა მოწყობა შეიცვალა ორგანიზებით და შემდგომ ცვლილებშიც ასეთი ცვლილება იქნება. Რეკლამის შესახებ კანონშიც აქაც სიტყვა არ გამიმეორებ, მაშინ წინათ რა ვთქვი, მოწყობა აზარტული თამაშების ორგანიზებით ითვლება. Ბავშვთა უფლებათა კოდექსშიც ასევე სიტყვა მოწყობა
იცვლება ორგანიზებით, რადგან ორგანიზება დაერქვა უკვე ცალკე სახეობა არის სისტემური ელექტრონული ფორმით აზარტული თამაშების საქმიანობას. აი ეს არის უცვლელი. მეგობრებო, კითხები თუ გაქვთ? დიახ. მოგესალმებით. ბატონო ანტონ. დიდი მადლობა. ანუ თუ ფიზიკურად არ არსებობს, არ აქვს ორგანიზაციას კაზინო, შესაბამისად ტოტალიზატორი ის ონლაინს ვერ გახსნის. ვერ გახსნის. და ასევე ანუ აქამდე ონლაინ კაზინოები და ტოტალიზატორები არიხდიდნენ მოსახლეებს? ცალკე მოსახლეებს არიხდიან, დღეს მდგომარეობით ცალკე მოსახლეებს არიხდიან. დღეს არის ასეთი სიტუაცია, თუ აქვს მას ან კაზინო ხმელეთის, ან სლოტი, მას შეუძლია ონლაინ კაზინო ან ონლაინ სლოტი გახსნას, ოღონდ ცალკე ნებართვის საფუძველზე არა, იმ ნებართვის ფარგლებში, რა ნებართვას აქვს ხმელეთს. და თქვენ ზანეთ იბრძალება შიდა საზღვაო ტერიტორიებზე ორგანიზება. წყლებზე. წყლებზე. გემზე. რასთან არა დაკავშირებული საზღვაო, რა რისკებს შეიცავს? ხო, ანუ გემზე ორგანიზების შემთხვევაში ჩვენ ნახეთ მანიუალის რეკომენდაცია, სადაც ან უნდა ლიცენზირებადი გამხდარიყო გემზე, საკრუიზო ზიტარ ის საკრუიზო გემებზეა ასეთი ტიპის თამაშობები. ან ლიცენზირებადი უნდა გამხდარიყო, ჩვენ უნდა გაგვეკონტროლებინა, რისი გამოცდილებაც და საშუალებებიც დღეს არ გაგვაჩნია, არც ცოდნა, არც გამოცდილება ამ მიმართულებით და მსოფლიოში ძალიან ცოტა ქვეყანა, ვისაც ასეთი ნებართვები აქვს. ამერიკის შეერთებული შტატები შეიძლება სამი ქვეყანა იყოს. ევროპაში ასეთი პრაქტიკა არ არის პრაქტიკულად, თუ შეგნებულად არ უწყობს ვინმე ხელს, რომელიმე ოფშორში თქვა აზარტული თამაშების ორგანიზებას. ხო, ჩვენ ეს კანონის მიღმა იყო დარჩენილი, ანუ არც აკრძალული იყო, არც ნებადართული. არც შესაბამისად ან უნდა ნებართვა გაგვეცამ მათთვის, ან უნდა აგვეკრძალა. ბიზნესს შევხვდით, მათ ინტერესი არ აქვს ზღვაზე ასეთ თამაშობების. მეორე ეკონომიკური კუთხითაც დამაზიანებელია, იმიტომ რომ ჩვენი რატო ვეგუები ჩვენ აქ კაზინოების არსებობას? ხო, თამაში კი არ გვიხარია მოსახლეობა თამაში, იმიტომ რომ ტურისტი შემოვიდეს და ფული დახარჯოს. გემი თუ შემოვიდა და ტურისტი გადავიდა საკრუიზო გემზე და იქ დახარჯა ფული, ან ადგილობრივმა თუ აქედან გავიდა და საკრუიზო გემზე დახარჯა ფული, ეს მომსახურების იმპორტი იქნება და რეექსპორტი და ფულის გაძინებას გულისხმობს რეალურად. არც ბიზნესურად, არც მორალურად, არც გაცხადებული სახელმწიფო პრინციპით, რომ ჩვენ გვინდა მაქსიმალურად შევზღუდოთ სათამაშო ბიზნესი და მხოლოდ ტურიზმთან დაკავშირებით გვაქვს მის მიმართ ინტერესი. ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით ჩვენ ვარჩიეთ, რომ აკრძალული იყო, მეტყვი, აკრძალვის გაკონტროლება უფრო ადვილია, არის თუ არა კაზინო და დაკეტილია თუ არა ეს დარბაზი, ადვილად შესამოწმებელია, ვიდრე დავაწესოთ და მე ვამოწმოთ ახალ ტრანზაქციების მიხედვით, ვინ გაათეთრა ფული და ვიღაც ვინ არა და მე საქართველოს თქვა ვინემ რომ მართლა გაათეთროს საკრუიზო გემზე ფული, მე საქართველოს არ დაბრალდეს გარემო რაღაც ეს თემა. თუმცა ეს გამოსტილება არა გვაქვს და ახლა ვიდგამთ ფეხს და ახლა გამკვიდრებ ამ პრინციპებს. ბატონ პატაბ ზანეთთან შემდეგ ბატონ ბეჟათ ხსნებათ? ზანეთ პატა ბეჟა როგორ ხსნებათ? მაშინ ბატონ ბეჟა მოგესალმებით. აი ეს ქვემოთ არის რომ სისტემური მოსაკრებელი გაიყო, ესე იგი სისტემური მოსაკრებელი, იმიტომ რომ აქცია 12 მილიონიდან გაიზარდა 18 მილიონამდე. ხო? ეს მოსაკრებელი გაიზრდება საწერია ბუდიში. ეს არის ანოტაციაში. ხო, რა თქმა უნდა, 100,000 დავაწესებთ. არა, არა. ორგანიზებულ შემთხვევაში დამატებით სათამაშო ბიზნესის მოსაკრებელი სახით მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის ყოველწლიურად შემოსავლის ნაცვლად 12 მილიონისა გადაიხდით 18 მილიონი. დიახ. გეტყვით, მუნიციპალიტეტი აწესებს მოსაკრებელს სათამაშო ბიზნესის მათ შორის ონლაინისათვის. დღევანდელი მოცემულობით თუ ან მნიშვნელობა არ აქვს რომელი სახეობა აქვს ხმელეთის არჩეული ბიზნესი, ან სამორინე, ან სლოტი. ნებისმიერ შემთხვევაში ერთი და ერთი რომ მქონდეს, მას ონლაინ სამორინეს გახსნათ შეუძლია, ონლაინ სლოტის გახსნათ შეუძლია. ჩვენ ახლა ამ პრინციპს ვაუქმებთ. თუ სლოტი აქვს, სლოტი უნდა გახსნას, თუ სამორინე აქვს, სამორინე უნდა გახსნას. ანუ რეალურად მას როცა ერთი ლიცენზიის ქვეშ მოქმედებდა და ერთ მოსაკრებელს, ანუ ერთ მოსაკრებელს რო იყიდი, ახლა ორი მოსაკრებელი პირობითად უნდა გადაიხადოს. შესაბამისად, ახლა ყველაფერი არ ორმაგდება, ზოგს სლოტი აქვს მარტო, ზოგს კაზინო, ზოგს ორივე ერთად. ამ ყველა გათვლით, თუ კი მუნიციპალიტეტი დააწესეს მოსაკრებელს, იმიტომ ახლა უნდა დააწესოს, ახალი მოსაკრებელი შემოდის, ძველი უკვდება და ახალი შემოდის, ხო? ორგანიზება ხდება. შესაბამისად, პოტენციურად უნდა გაიზარდოს ეს მაჩვენებელი. დღეს რაც ჩვენ ორგანიზაციები გვაქვს სათამაშო ბიზნესში, რა დღევანდელი მოცებულობით როგორცაა გახსნილი კაზინოები თუ სლოტები და ონლაინ თამაშობები, ამ დათქმით, სხვა თანაბარ პირობებში არის პოტენციალი 12-დან 18-მდე გაიზარდოს. ხო, მუნიციპალიტეტმა უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება უბრალოდ. ბატონო ზანეთ.
და ამთავრებამ კიდოს მუნიციპალიტეტი შეუძლია პროცენტის რეგულირება აციოს ზევით ან ქვევით და ამის მიხედვით. ესე იგი კანონპროექტს რაც შეეხება რა თქმა უნდა ურთულდება ცხოვრება ამ სფეროს, მაგრამ ეს არის მოთხოვნა მანივალიზა საერთოდ ევროკავშირის მეორე თავრობის და პარლამენტის პოლიტიკას ჩვენ მივიღეთ გარკვეული კანონები ამასთან დაკავშირებით, ამიტომ არ მგონია რაიმე წინააღმდეგობა იყოს. ერთადერთი რაცაც ფიქრობთ თქვენ ეუბნებით, მაგალითად აქვს, მაგალითით მოვიყვან სამორინე და აქვს ონლაინ სამორინე და ტოტალიზატორი ერთი ლიცენზიით. უნდა რომ ეს მუშაობა გააგრძელოს, მაგრამ თქვენ ახლა ეუბნებით, რომ ტოტალიზატორი ხმელეთზედაც უნდა გახსნას და ორ თვეში ამას ვერ გააკეთებს. Убралут კიდე არ ძულავ მე არ ვიცავ რო უფლებებს მოთხოვნა რაც არ არის იმასაც რო უთხოვ და რაღაც კი ბატონო გასაგებია პოლიტიკა და მოყვებით მაგრამ აიო თქვათ ეხლა რო სურვილი გააგზელოს ეს ტოტალიზატორი მაგრამ არ აკუფლება იმიტომ რომ მარტო სამორინია ხო უნდა აშენოს ეს შენობა ან გარემონტოს ან მოაწყოს ორ თვეში როგორ გააკეთებს ორი თვე თუ ორ თვე ნახევარ თუ რაღაც აგიხსნით ტოტალიზატორის შემთხვევაში პრინციპი არ იცვლება. ტოტალიზატორის შემთხვევაში ტოტალიზატორი უნდა ქონდეს და რომ ტოტალიზატორი ონლაინ გაეკეთებინა. Ну, სხვა შემთხვევაში. Ახლა რაც შეეხება სლოტი და კაზინო. ჩვენ ხედავთ აი არასწორ პრაქტიკას, რომელიც ეს პრაქტიკა გვინდა ჩვენ გავასწოროთ. რა შემთხვევაში ეს პრაქტიკა. ჩვენ მიზანი რა იყო, როდესაც თავის დროზე და ამას უკავშირებით რომ ონლაინი გაიხსნა, როცა ქონდა ფიზიკური კაზინო, რომ აქ ტურიზმი განვითარებულიყო. ტურიზმი ძირითადად დაკავშირებულია კაზინოსთან და არა სლოტთან. სლოტი არის დამხმარე საშუალება და ტურისტის სლოტი სათამაშოდ და თქო. არის გასაგებია ყველაფერასაც თქო. ქცევა იყო ასეთი. ხსნიდნენ სლოტს უმეტეს წილად და ორივეს აბა. ასე რომ რეალურად ის კაზინო, რომელსაც ინფრასტრუქტურა მოყვება, შეიძლება სასტუმროც მოყვება და სხვა ინფრასტრუქტურა და ინვესტირებადია და მეც ასაქმევს, რეალურად ასაქმევს ადამიანებს, ის მაჩვენ ერიდებოდნენ კაზინოს გახსნას ამ თვალსაზრისით, ტურისტული თვალსაზრისით. ამიტომაც ჩვენ ეს ამიტომაც მივიყედეს ეს გავასწორეთ ეს ნონსენს, რომ სლოტებზე და ერთ სათამაშო აპარატების დადგმით ყველა ლიცენზია არ მოიყო. ეს გავასწორეთ. მაგ მაგას არ გეკითხებით. მე ვამბობ რომ კი ბატონო მოყვებით გასაგებია, მაგრამ სლოტი რო ქონდა და ყველაფერს რო ხსნა და ახლა ხომ მეუნევით რომ სამორინეც უნდა გქონდეს რომ ონლაინ სამორინე გახსნა. რეალურად კიდე ხოდა რო გახსნას მიწაზე სამორინე რაღაც პერიოდი ხო უნდა თქო ამასო. რაღაც დრო მივცეთ რომ გააკეთოს თუ სურვილია გას და ამასო ამბობ. ახლა თუ ახლა მწუჩი არ ახარძათ ჩვენ შენიშნა შეგვადგენთ. მე მგონი ამ კითხვაზე დაფიქრდეთ თქვენ ბატონო მიშა და ყალყან კომიტეტზე იმ შეგვიძლია. არა მესმის აბსოლუტურად სულ წეთება უბრალოდ ანუ რა მოხდება? ვერ მოასრებს, გაუქმდება, როცა მოასრებს სამიც მერე ისევ აღსადგენი იქნება და მიეცე და ადამიანური დრო და გააკეთოს. გასაგებია, გასაგებია. აა, სამყარო კომიტეტზე იქნა ბატონო პატა კვალიფიცირებული. დაფიქრდებით ნამდვილად. უბრალოდ ერთი პრაქტიკაში არის ასეთი თემა, ბატონო პატა, რომ ყველას აქვს ონლაინ და ყველას აქვს სლოტი, ერთი ორი არის გამონაკლისი, რომელსაც არ აქვს ასეთი თემა. სხვადასხვა კომპანიის სახელებით ოპერირებენ, როგორც წესი. საერთოდ ასათამუძლებო სიტუაცია. ბატონო, თომასი არის და თანახმარია ყველა, კი, მაგრამ უბრალოდ ისედაც ვართულებთ, გასაგებია, ხარს უჭერთ, მაგრამ იმნაირს ნუ ჩავწერ, რომელსაც ვერ შეასრულებს, უბრალოდ კიდევ რომ უნდა. მესმის, სულ ისკეთება, მესმის სამჯელო უნებრებია, შეიძლება შევთანხმდეთ კიდევაც. ნახოთ დარგობრივზე როგორ დარგობრივზე შეხვდეთ ჩვენ ბიზნეს წარმოადგენლებს და ნახოთ როგორ იქნება რეაგირება. ებატონ. ებატონ. დავფიქსიროთ. ეს სხვა კითხვები თუ არა გაქვთ, მეგობრო, დავეთანხმოთ ჩვენ. ჩვენ საავადმყოფო კომიტეტი ვართ, დარგობრივი კომიტეტზე უნდა სამჯერ იმჟღელო გამსაკეთო და განხილოთ და ნახოთ იქა. სხვა საკითხები დღეს არა გვაქვს. ამიტომ დილით არა გვაქვს დღევანდელ სტომაზე, შუა კენჭისყრის შემდეგ ბატონო მიშა, თქვენ დაბრძანდით. ჩვენ დავეთანხმოთ ამას, დაბრძანდით. ჩვენ ერთხელ კიდე შეკრება მოგვიწევს, მას შემდეგ რაც კენჭისყრა იქნება. თქვენ კიდე მინდა გთხოვოთ, ბატონო მიშა, უკვე მიკროფონის გარეშეც რომ ეხა ეცადეთ ჩვენ თქვენ სამინისტროსთან და ჩემი და გითხოთ არ არის პრობლემა. როდესაც ესეთი საკითხები არის, თქვენ ისეთ ეხა საბიუჯეტო პროცესში ვართ ჩვენ. რა და ორი ბიუჯეტი მაქვს განსახილული და ყველაფერი და იქნება ესე დავგეგმოთ ეს საკითხები, რომ ორდინალურ კომიტეტის თემებს დავამთხოთ, რომ რეგარეშეს თემები არ გქონდეს და დაჩქარებული. იმიტომაც თქვენ სამინისტროსთან როგორი სინქრონში მუშაობთ, თქვენ იცით, რომ ასეთი ამ სიხშირის თემები არ გქონდეს, იმიტომ ჩვენ გვინდა, რომ ხარესკანა განხილები იყოს. ეცადეთ რა. ცნობა დახურულია, დიდი მადლობა.